განაგზობთ გამოშვებას და დღევანდელი შუადღის ბიზნეს კონტაქტის ერთ-ერთი მთავარი სასაუბრო თემა ჩინეთის სოფლის მეურნეობის მინისტრის ვიზიტი. ორგანული სოფლის მეურნეობის, მეჩაიეობის, მეთევზეობის, თევზის გადამუშავების ტექნოლოგიის, ასევე სასოფლო სამეურნეო პროდუქციის გადამუშავების სფეროში გამოცდილების გაზიარება. ასევე ბოსტნეულის მოშენების ტექნოლოგია საქართველოში. მე ასევე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩინეთის სახალხო რესპუბლიკა ქართული ღვინის მნიშვნელოვანი იმპორტიორი ქვეყანაა. 2015 წლის იანვარ-თებერვალში ქართული ღვინის ექსპორტი ჩინეთში 64.4% აღემატება წინა წლის შესაბამის პერიოდს, ანალოგიურ მაჩვენებელს ცხადია. სოფლის მეურნეობის მინისტრი ბატონი ოთარ დანელია გვერდება პირდაპირ ეთერში და მასთან ერთად მიმოვიხილავთ მიმდინარე წელს აგრარულ სექტორში დაგეგმილ ინვესტიციებს. ბატონო ოთარ, მოგესალმებით, ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ, რომ იღებთ მონაწილეობას ჩვენს გადაცემაში. პირველ რიგში, ჩინეთსა და საქართველოს შორის აბრეშუმის გზის, ასე ვთქვათ, ეკონომიკური სარტყლის მიმართულებას მოეწერა ხელი და კიდევ უფრო გაფართოებას, ასე ვთქვათ, ამ შეთანხმების. თინათ რა იგეგმება ახლა მომავალში და უკვე მიმდინარე წელს რა სახის ინვესტიციებს უნდაველოდოთ უშუალოდ აი ამ პროგრამით? მოგესალმებით, მივესალმები ტელემაყურებელს, მინდა ყველას მოგილოცოთ დღევანდელი დღე. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი პროექტების ინიცირება მოხდა აბრეშუმის გზის პირობებში. საქართველოს არის ერთ-ერთი სარტყელი, თუმცა ყველაზე უფრო სტრატეგიულად მნიშვნელოვანი. თქვენ იცით, ვიცე-პრემიერი გახდათ, სადაც ხელი მოეწერა უკვე ესე ვთქვათ Silk Road ფორუმის ფარგლებში, ანუ აბრეშუმის გზის ფორუმის ფარგლებში დაფუძნების აქტს. შესაბამისად, საუბარია 90 მილიარდ დოლარიან ფონდზე. ეს არის მნიშვნელოვანი, რომ საქართველოს განიხილება ერთ-ერთ სტრატეგიულ პარტნიორად და რა თქმა უნდა ამ ყველაფრის საერთო სურათში ძალიან კარგი პოზიცია აქვს ჩვენს ქვეყანას. ეხლა განსაკუთრებით, როდესაც ხელი მოვაწერეთ ევროპასთან თავისუფალ სავაჭრო ურთიერთობებს, ასოცირებას და შესაბამისად საქართველოს. ბატონო, როგორ მიმდინარე წელს უნდა ველოდოთ თუ არა კონკრეტულ საინვესტიციო მიმართულებებს? მე ხა შესავალში აღვნიშნე ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი დარგი, რომელიც რა თქმა უნდა საჭიროებს განვითარებას. კონკრეტულად აი თითოეული მიმართულებით უნდა ველოდოთ თუ არა? მე უკვე შემიძლია მოგაწოდოთ რამოდენიმე ინფორმაცია სოფლის მეურნეობის კუთხით. უკვე დაწყებულია ჩამოსულია სპეციალისტები, მათ შორის აგრონომები ჩინეთის სახალხო რესპუბლიკიდან, რომელთა დაიწყეს სასათბურო მეურნეობის გაშენება. აშენდება სულ 33 სასათბურო მეურნეობა უახლესი ტექნოლოგიებით, რომელიც პრეცედენტის პრინციპში სოფლიოში. ეს უკვე დაწყებულია ეს პროცესი, რა თქმა უნდა, მიმდინარე წელს იგეგმება 6 მზის სათბურის, რომელიც არის აბსოლუტურად უმაღლესი ენერგოდაძრობითი, ესე ვთქვათ, ტექნოლოგიებით, ნანოტექნოლოგიებით აღჭურვილი და დაღატებით 27 შედარებით უფრო მარტივი კონსტრუქციის. ასევე მე მინდა მოგასმინოთ, რომ დღეს ჩვენ გვაქვს ოფიციალური გადმოცემის ცერემონია, ჩვენ ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის მხარემ მელიორაციისთვის გამოგცა 245 სხვადასხვა დასახელების ტექნიკა, რომელიც ჯამში 10 მილიონ დოლარზე მეტი ღირებულების არის. ასევე უკვე 110 ადამიანის გადამზადება მოხერხდა ჩინეთში. ეს გახლავთ როგორც ჩვენი თანამშრომლები, ისე ფერმერები და ამ წუთისთვისაც იქ იმყოფება 15 ფერმერი, რომელიც მეფრინველეობის კუთხით, ესე ვთქვათ, ესრება გადამზადების კურსებს, ეს არის სერტიფიცირების კურსები, ჩამოდიან და ამ ჩინეთის ზოგადად ჩინური ბაზრის მნიშვნელობაზე ისიც მეტყველებს, რომ თუნდაც როდესაც 58%-იანი შემცირება ჰქონდა ღვინის ექსპორტში, ეს პირველი კვარტლის მონაცემები, ანუ ცხადია გასაგებია, რომ თქვა უკრაინაში და რუსეთში არსებულმა სიტუაციამ ცხადია ეს განაპირობა. თუმცა ჩინეთში გვაქვს მზარდი მაჩვენებელი, მე შესავალში საღვინში დაახლოებით 66.5%-ით. ახლა მომავალში აპირებს თუ არა თქვა ამ რაოდენობის გაზრდას ჩინეთში და ხომარ შეიძლება ვივარაუდოთ, რომ ჩინეთი გარკვეულწილად განიხილება რუსეთის ალტერნატივად, იმიტომ რომ რუსეთის ბაზარმა გარკვეულწილად ძალიან ბევრი მანკიერი რეალობის წინაშე დაგვაფრინა. მოდით მე ესე ვიტყოდი, ჩინეთი განიხილება დივერსიფიკაციის ერთ-ერთ ძალიან სტრატეგიულ ობიექტად. თქვენ იცით, ჩვენი თანმიმდევრული პოლიტიკა დივერსიფიკაციასთან მიმართებაში და ამ სტუდიაშიც ბევრჯერ გვისაუბრი ამასთან დაკავშირებით და რეალურად სწორედ იმიტომ გვაქვს ასეთი შედეგი, რომ ჩვენ დავიწყეთ ამ მიმართულებით აქტიური მუშაობა. ჩვენ გვყავს გრძელვადიანი მივლენებით მივლენილი ადამიანი, რომელიც ქართული ღვინის პოპულარიზაციას ეწევა ჩინეთის სახალხო რესპუბლიკაში და ეს არის უკვე შედეგი. კი ბატონო, თუმცა როდესაც თქვა ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები არიან ჩვენთან სტუმრად, ნუ გასაგებია ამ შემთხვევაში ლოკაციები, თუ რომელ ბაზარზე გაიტანენ საკუთარ პროდუქციას, რომელი ბაზრის სტანდარტებს დააკმაყოფილებენ, ეს ამ შემთხვევაში არის ბიზნესის გადასაწყვეტი. თუმცა სახელმწიფოს ამ შემთხვევაში შეუძლია იკისროს მნიშვნელოვანი ფუნქცია, რასაც ქვია გზამკვლევი. მთლიანობაში, თუმცა თქვა ნაწილი ბიზნესმენებისა თქვა ევროპის ბაზარს უჭერს მხარს, ამ შემთხვევაში სახელმწიფოს სიმპათიები ყოველ შემთხვევაში ღვინის ეროვნულ სააგენტოს წარმომადგენელთან, როცა ჰქონდა საუბარი, არის ჩინეთისკენ. ცალსახად, ნუ ყოველ შემთხვევაში მათი პათოსით ამის დანახვა
საკმაოდ მარტივი იყო, თუმცა თლიანობაში, როდესაც ბიზნესი მოახდენს საკუთარი თავის დამკვიდრებას ამა თუ იმ ბაზარზე, აი სახელმწიფოს როლი რა იქნება შემდეგში, ვთქვათ, წახალისების, რეკლამირების და ასე შემდეგ ამ მიმართულებით. მოდით ესე ვთქვათ, ჩვენ ეს პროცესი უკვე დაწყებული გვაქვს, იმიტომ რომ ქართული ღვინო ძალიან ბევრ ქვეყანაშია წარმოდგენილი, 50-მდე ქვეყანაში არის, სადაც სტაბილურად მიდის ექსპორტი, და მათ შორის რა თქმა უნდა ჩინეთი, იაპონია და ასე შემდეგ. პრაქტიკულად ჩვენ ღონისძიებებს ვაკეთებთ აბსოლუტურად ყველგან. თუმცა მიუხედავად ამისა გამოსწორდა მდგომარეობა აპრილის შემდეგ, ძალიან დადებითი ტენდენციები შეერჩივა იგივე უკრაინასთან მიმართებაში და რუსეთთან მიმართებაში. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ ხელს უწყობთ რომ იყოს დივერსიფიცირებული და არ ვიყოთ რომელიღაც ერთ ან ორ კონკრეტულ ბაზარზე დამოკიდებული, მით უმეტეს როდესაც ჩვენი პირველი სავაჭრო პარტნიორი უკრაინა მესამე ადგილზე გადავიდა პრაქტიკულად პირველი ადგილით. ეს მოცემულობაა და ამიტომაც დავაზღვია ჩვენ პოზიციები და იმიტომ გვაქვს უკეთესი მდგომარეობა, თორე ძალიან რთული ვითარება გვექნებოდა ნამდვილად დღეს. კი ბატონო, კიდევ ერთი არანაკლები მნიშვნელოვანი მიმართულება, რამდენიმე დღის წინ თქვენი განცხადება ამოვიკითხე ერთ-ერთ მედია საშუალებაში, სადაც საუბარი იყო თქვა თხილის მიმართულების განვითარებაზე. თლიანობაში რეგიონში საკმაოდ რთულია თხილის განვითარებაზე საუბარი, იმიტომ რომ თურქეთი ყოფს მეზობლად, რომელიც დაახლოებით 98% უჭირავს, ასე თქვა, მსოფლიო მომარაგების კუთხით თურქეთს. თლიანობაში როდესაც თქვა ჩვენს ეთერშიც არაერთხელ იყვნენ ამ დარგის წარმომადგენლები და გვიწევს ისეთ პრობლემებზე საუბარი, მაგალითად როგორიც არის თქვა საშრომების არარსებობა, ტექნოლოგიების არარსებობა, როგორ ვაპირებთ ახლო მომავალში, რომ ნუ ხა კონკურენციის გაწევა თურქეთისთვის ცოტა ხმა მაგვაჟღერს, თუმცა დავიკავოთ ნუ ღირსეული პოზიცია ამ მიმართულებით. ჩვენ როგორც ყოველთვის ძალიან კარგი ბიზნეს შეგრძნებები გვაქვს და არც ამ შემთხვევაშია გამონაკლისი. დიახ, ჩვენ 15-ში პრინციპში მე შემიძლია დავაანონსო თქვენს ეთერში, რომ 15-ში ჩვენ გეგმავთ ფორუმს, ეს იქნება ანაკლიაში, რომელიც ეთმობა სახელმწიფო პროგრამას თხილის ხელშეწყობის. ამ მიმართულებით ჩვენ სერიოზული ნამუშევარი გვაქვს უკვე, ჩვენ გვაქვს ამბიცია გავხდეთ მსოფლიოში ნომერ მეორე ექსპორტიორი და სხვათაშორის თხილის ექსპორტმა გაუსრო ღვინის ექსპორტს. ეს არის დარგი, რომლის ხელშეწყობად პრაქტიკულად აზოს არ ხდებოდა, ავტომატურად თავისი ბუნებრივად განვითარდა და ახლა ჩვენ გვინდა მაქსიმალურად თხილის ექსპორტი ყოველთვის უსწრებდა ღვინის. რა თქმა უნდა, მაგრამ ხელშეწყობის კუთხით, მაინც ანუ დღეს ჩვენი მოსავლიანობა თუ არის პირობითად მაქსიმუმ 1 ჰექტარი, 1 ტონა, ეს შეიძლება იყოს გაორმაგებული, გასამაგებული. ამიტომ ეს უკვე საჭიროებს სახელმწიფოს ჩარევას. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დღევანდელი პოზიციები ამ მიმართულებით არ ჭირდება სუბსიდირება. ერთადერთი მიზნობრივი ხელშეწყობა იქნება სწორედ აი ამ ინფრასტრუქტურულ ნაწილში, რომელიც თქვენ ახსენეთ, ეს იქნება საშრობი მეურნეობების, საწყობე მეურნეობები და ლოჯისტიკური ცენტრები კოოპერირების სახით. და ეს თლიანად იგივე თქო სოფლის მეურნეობის პროდუქციის ექსპორტის წილში. რამდენ პროცენტს დაიჭერს ახლო მომავალში, თუ დააკმაყოფილებს რაღაც თმა უნდა ვთქვათ ევრო სტანდარტებს ამ შემთხვევაში და სხვადასხვა მნიშვნელოვანი საექსპორტო ქვეყნების სტანდარტებს. თლიანობაში ციფრი რომ ჩვენ მოგახსენებთ, თუ მიმდინარე შაშან უფრო სწორედ იყო 83 მილიონი, ჩვენ ფიქრობთ, რომ ჩვენ შეგვიძლია 9 მილიარდზე ავიდეთ თავისუფლად. და ეს იქნება მომდენო 4-5 წელს განმავლობაში. კი ბატონო.